ეს არის პირველ რიგში ახალგაზრდობის და იმედის ქალაქი. ეს არის ის ქალაქი, რომელსაც ჩვენ ყველა ერთად ვქმნით და ყველა ერთად დაუტოვებთ მომავალთაობას. დღეს ვინ გვიპირისპირდება ჩვენ? რა არის დღეს ჩვენი პრობლემა? ვინ არის თავი მოწინააღმდეგე დღეს ჩვენთვის? ამის შესახებ შეგვიძლია გვილაპარაკოთ აი ამ თეატრში, ბათუმის ზაფხულის თეატრში, რომელიც ასანაბაშიმ დაწვა. ისევე როგორც ასანაბაშიმ დაანგრია სტადიონი, ისევე როგორც მან დაწვა ცირკი, ისევე როგორც მან ჩააჩუმა შადრევნები თავარ ბულვარზე და დადგა ბაბუა მისის ქანდაკება შადრევნების ნაცვლად. ეხლა ის ხალხი, ვინც დაანგრია ეს თეატრი, ვინც დაწვა ცირკი, ვინც დაანგრია სტადიონი, ვინც გააჩუმა შადრევნები, ვინც ყველაფერი გააკეთა, რომ აჭარა არ განვითარებულიყო, უკან მოიწევს ხელისუფლებაში. ასლანი ერთი პარტია ჯერ, ასლანი ერთ პარტიის ლიდერი არის. ასლანის ყველაზე უახლოესი თანამდებობის პირი გიორგი თარგამაძე და არ ეწყინოს გიორგის, მაგრამ მეხსიერება კარგი მაქვს და ძალიან კარგად ვიცი, ბახსოვს ამ კილომეტრ ნახევრიან ბულვარში მისი საქმიანობა ძველ დროში. საკმარისი ასაკი მაქვს, რომ უთხრა, რომ გვახსოვს ყველაფერი, რასაც ისაკეთებდა. მეორე ხე, მეორე პარტია, რომაც ასლანის თავრობა ლამის თელის შემადგენლობით დაასახელა თავის კანდიდატება და თქვა, რომ ასლანს თურმე უნდა ბოდიში მოუხადოთ. მე მინდა უთხრა, რომ ვისაც ჩაზნექილის კამები ენატრება, ლევანს აქვს რამდენიმე გადანახული საწყობში, ჯართად გასაგზავნეს, სახლში წაუღე იმ ხალხს ჩაზნექილის კამები. ჩაზნექილის კამებზე უნდა ეძინოთ, ჩაზნექილის კამებზე უნდა ისხდნენ. იმიტომ რომ ეგ ხალხი, მაგრამ ხო კარგად ვიცით, რა მატყუარებიც არიან, ჩაზნექილის კამები არა ისა. ფული უყვართ მაგათ. და კაი ცხოვრებაც უყვართ და კარგი მსუბუქი ლამაზ კომფორტულ ტახტებში უნდა ჯდომა. ჩაზნექილის კამები მაგათ უნდათ ქართველი ხალხისთვის. და მოდით ჩაზნექილის კამებზე იჯდნენ ისინი და ქართველი ხალხი ვიჯდებით კომფორტულ ნორმალურ ადამიანურ გარემოში. ეს შენობა არის ისეთი, როგორც არის თლიანად შეჯერობით ბათუმი, აჭარა და საქართველო. უკვე ამოვიყვანეთ შენობა ნანგრევებიდან. ნანგრევები იყო და შენობა ამოვიყვანეთ, მაგრამ ის არის დაუმთავრებელი. სახურავი არის უკვე, მაგრამ ხანდახან წყალი ჩამოდის. ფანჯრები ჯერ არ არის ჩასმული, ჯერ კომფორტული არ არის. მაგრამ ჩვენ გვაქვს ორი ალტერნატივა. ჩვენ უნდა დაუსვათ ჩვენ თავს კითხვა: რა ჯობია, გრევა თუ შენება? აქედან გამომდინარე, რომ შენება შენდება, ეს შენობაც დასამთავრებელია და ასევე დამთავრებული საქართველოს სახელმწიფო. ჩვენ ყველა ერთად ნანგრევებიდან ავაშენეთ ჯერ კიდევ დაუმთავრებელი, არასრულყოფილი, მაგრამ ნამდვილი შენობა. მათვისაც უნდა, რომ ეს შენობა ხელახლა ნანგრევებად აქციონ, მათ საქართველოში არაფერი არ ესაკმებათ. მე პოლიტიკაში 90-იან წლების დასაწყისში მომიყვანა ერთმა ადამიანმა, რომელიც იყო ჩემ ხელა, ჩემი ასაკის, ჩემნაირი ინტერესები ჰქონდა, ჩემთვის იყო პატრიოტიზმის მაგალითი. ერთად დავდიოდით ხოლმე აფხაზეთის ომის დროს, მონაწილეობდით ტყვეთა გაცვლის პროცესში და იქ დავახლოვდით და დამეგობრდით და მერე შემდეგ მისი ინიციატივით მოვედი პარლამენტში და ამიტომ ჩემი პირველი ნათლობა მისგან მაქვს მიღებული და მე ეს არასოდეს არ დამავიწყდება. ამავე დროს თენი ამ წლების გამოვაში ამ ადამიანს ერთხელ არ ჩაუხრია მუხლი, ერთხელ არ გაუდგია გვერდზე რაღაც ფეხი, ერთხელ არ შეშინებია, ერთხელ არ წასულა სერიოზ რამე კომპრომისებზე რამე უწმინდურ ძალასთან და ძალიან ბევრი გააკეთა იმისათვის, რომ საქართველოს ყველა ერთად გვექციას, ყველა ერთად გვექცია უკეთეს ქვეყნად. ბათუმისთვის როცა ვლაპარაკობდით ვინ არის კარგი დეპუტატობის კანდიდატი, მე და ლევანი, რომელმაც შექმნა ეს სასწაული, ნამდვილი ავტორი თქვენთან ერთად, თავარი, რა თქმა უნდა, არის ლევან ვარშალომიძე. გაგვახსენა ზუსტად ის ადამიანი, რომელზეც მე მოგითხრეთ, იმიტომ რომ ამავე დროს ეს ადამიანი კიდე ერთი თვისება აქვს. ის არის ბათუმელი, ის არის გაზდილი ბათუმში, სკოლა აქვს დამთავრებული ბათუმში და ყოველდღე როცა მე ვიცნობ, მე ვიცნობდი მას როგორც ბათუმელს და ბათუმის პატრიოტს. ამიტომ ყველაზე გამოცდილი ჩვენი პოლიტიკოსი და ჩემი ყველაზე ახლო პოლიტიკური თანამემძღოლი და მეგობარი, მინდა წარვადგინო დეპუტატობის კანდიდატად იქ იმ ქალაქში, რომელიც რა თქმა უნდა და არაფერ დიდ საიდუმლოს არ გეტყვით არც თქვენ,
არ დაანჩეს საქართველოს, ჩემთვის არის ყველაზე ძვირფასი რამ ცხოვრებაში, ჩვენ ბათუმში. გია ბარამიძე. მე საერთოდ ეჭვიან მეპარება გამარჯვებაში ამაზე საერთოდ არც ვფიქრობ. მაგრამ ჩოლებრიოთ კი უნდა გამიმარჯვოთ. ძალიან მაგრა უნდა გამიმარჯვოთ, იმიტომ რომ ჩვენ უწმინდურ მოწინააღმდეგეს გარედან რომელიც არის და მათ დამკაშებს აქ და ეხლა უკვე ყველა ნიღაბი ჩამოხსნილია. ვისაც რამეში ეპარებოდა ეჭვი, ვისაც თვალები აქვს და ტელევიზორს უყურებს, მე მგონი ყველაფერში დარწმუნდა უკვე ყველა. თუ ოდნა მაინც გონებაში რამე აქვს. და მე მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა ისინი დამარცხდნენ, მაგრამ მათ სხვა გეგმები აქვს. ისინი არჩევნებისთვის არ ემზადებიან, ისინი ერთჩემზადებიან არჩევნების შემდეგ რა მოხდება. და ამიტომ ყველას მინდა უთხრა, ისე მაგრა უნდა მოვიგოთ ეს არჩევნები, რომ აზრადაც არ მოუვიდეთ მერე თითის განძრევა და თავის უწმინდური ხელებით რამის გაკეთება.